მივესალმები მთელს საქართველოს და საქართველოდან წასულ ყველა ადამიანებს, რომლებიც დიდი სულითა და გულით ელოდებოდნენ თუ ვის აირჩევდნენ საქართველოს პატრიარქად. მინდა მიულოცო მეუფე შიოს პატრიარქად არჩევა, ვინაიდან ილია მეორემ ის დაასახელა მის მოსაყდედ და სხვანაირად ვერც წარმომედგინა. პირველი მე მეუფე შიოს პირადად ვიცნობ და ბევრჯერ ვარ შენახვედრი და ის ძალიან უყვარდა პატრიარქს. და რაც მთავარია, შიომ იცის საქართველო და განსაკუთრებით მოეფერა სენაკს და სენაკელებს, ვინაიდან ის მსახურობდა სენაკში, ჩხოროწყუში და მთელ სამეგრელოში და ჩვენ მეგრელები ამით ძალიან ვამაყობთ. პატრიარქის ოცნება ერთი იყო. პირადად ჩემთან ბევრჯერ აქვს ნათქვამი, რომ ხო არის ადამიანს რაღაცა ისეთი სურვილი აქვს, რომ მთელი საქართველო გაახაროს და მას უნდოდა აფხაზეთის დაბრუნება და აფხაზეთში შესვლა თავის ქართველ ხალხთან ერთად. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამას მეუფე შიო უკვე პატრიარქი შიო მესამე ამას დააგვირგვინებს ქართველი ხალხის დახმარებით და მხოლოდ და მხოლოდ მოლაპარაკებით. კიდევ ერთჯერ ულოცავ საქართველოს ასეთი კარგი პიროვნების არჩევას და პირადად მე სულითა და გულით მივესალმები. და სწორი გადაწყვეტილება იყო და ყველა იმ ადამიანს, ვინც აირჩია, დიდი მადლობა მინდა გადაუხადო.